საშუალება, რომ თუ ჩვენები ავწიოთ და მოსკოვი დავბუნგოთ, ჩვენ არა გვაქვს. და არ ამგონია, რომ ეგ იყოს ყველაზე სწორი გზა, რომ ჩქონოდა ასეთ საშუალება. საერთაშორისო თანამეგობრობა არაღიარების პოლიტიკა ჯერჯერობით არის ერთადერთი ეფექტიანი გზა. არავინ დედამიწის ზურგზე ამ ხელშეკრულებებს არაღიარებს, ესეთი იარაღს აჟღარუნებს და ახლა ჩრდილოეთით რაღაც ახალ შეტევას ამზადებს და აჩვენებს. სამწუხაროდ, მსოფლიო დგას განსაცდების წინაშე და ვერ აუკებენ აგრესორს.